ეთერში მუშაობას. Დაიხურება თუ არა სოფელ ინგირში ასფალტის ქარხანა და დადგება თუ არა მისი დირექტორის პასუხისმგებლობის საკითხი. Კომპანია სამდრომდე დებუტატ მარიამ საჯაიას ძმა ხელმძღვანელობს გარემოს დაცვის სამინისტრომ ქარხანა ერთხელ უკვე დააჯარიმა. Რა სითხოს გარემოს დაცვის ინსპექცია და ადგილობრივი მოსახლეობა, ნახეთ რეპორტაჟი სამეგრელოდან. Ამ კომპანიას ასფალტის დამზადება რამდენიმე თვის წინ აეკრძალა, თუმცა ქარხანა ახლაც ფუნქციონირებს. გარემოს დაცვის სამინისტროში დარღვევაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ ახლა მასალები პროკურატურაში გადაიგზავნება. დაუმორჩილებლობის გამო შესაძლოა კომპანიის დირექტორის პარლამენტარ მარიამ საჯაიას ძმის წინააღმდეგ პროკურატურაში სისხლის სამართლის საქმეც აღიძრას. ეს საწარმო სოგადად არის დაჯარიმებული გარემოს დაცვის სამინისტროს შემდგომ, თუ ახორციელებს საქმიანობას აღნიშნულზე არის სისხლის სამართლის დანაშაული 306 მუხლის შესაბამისად და აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენი ინსპექტორები განახორციელებენ დათვალიერებას უახლოეს მომავალში და გატარდება შესაბამისი წონები. სოფელ ინგირში ამბობენ, რომ დასახლებული ტერიტორიიდან ქარხნის გადატანის მოთხოვნით ცენტრალურ ხელისუფლებას რამდენიმე თვის წინ მიმართეს. საჩივრის საფუძველზე კომპანია გარემოს დაცვის წარმომადგენლებმა ადგილზე შეამოწმეს, რასაც ნებართვის უქონლობის გამო საწარმოს დაჯარიმება მოყვა. თუმცა ბრძანების მიუხედავად ქარხანას მუშაობა არ შეუწყვეტია. პირველ რიგში გაგვიკვეთონ ის გზა, რომელიც თვითონ განადგურეს მოსპეს და მეორის დაც თან ძირითადი არის თან ის, რომ გადავიდეს ეს ასფალტის ქარხანა აქედან და თუ არ გადავა მაშინ მიიღოს ის ეკოლოგიური ნორმები, რომლებიც არ შეუქმნის ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობას ზიანს. მეც რაც მახსოვს ამ ქარხანას, თავი ვერ მოუღო ვერავინ. 20 წელზე მეტია რაც ვიხრჩვებით, კვამლი ჭისყალს ვერ ვლევთ. საერთოდ რო გავრეცხავდა ჩვენი განარესხი თეთრეულები, რაც არის, ყველაფერი დაშავებულია. მიუმართეთ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ვერაფერი ვერ გამოდგა. ქარხნის დირექტორის მოადგილის ინფორმაციით, კომპანია მსოფლიო ბანკის ტენდერში გაიმარჯვა და ახლა ზუგდიდი შამგონის მონაკვეთის დაგებაზე მუშაობს. რამაზადეიშვილი კომპანიის მუშაობის შეწყვეტას შეუძლებლად მიიჩნევს. ჩემ პროექტიდან ვერ გადაუხდენ. ეს მუნიციპალიტეტის კომპეტენცია, თუ რამე ახლა ქუჩები შედის მუნიციპალიტეტში და ჩვენ გვაქვს სოფლიო ბანკის პროექტი და ახლა მე იქ არა ასფალტი დავაგო თუ მოსახლეობას დაუგო ახლა მე გზა. როცა მუშაობ, ჩვენი გამონაკლისი ამას აქვს ტრუბა თავისი სიმაღლეზე მილი, რომ ადის ზევით და იშლება ზევით. დახურავს თუ არა პროკურატურა კომპანიას და დადგება თუ არა ნიკოლოს საჯაიას პასუხისმგებლობის საკითხი რამდენიმე დღეში გაირკვევა. გარემოს დაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ სისხლის სამართლის საქმე ამ საკითხთან დაკავშირებით აუცილებლად აღიძრება.